Rubrikis parglebshi saubars isev traditsiuli bunebrivi safruaris mishnolobit gavagzelt. Chveni stumaria Ekimi Jaba Tqemaladze. Მოგესალმებით ბატონო ჯაბა, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ბუნებრივ საფუარზე უნდა ვილაპარაკოთ, ბუნებრივია ხომ? დღეს ქართული, ასე ვთქვათ, პურფუნთშეულის ბაზარი საკმაოდ მოცულობითია და ზოგადად პური ქართველების მოხმარების სამომხმარებლო კალათაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროდუქტს წარმოადგენს, ხო? ამიტომ ძალიან აქტუალური ამბავია ეს ბუნებრივი საფუარი და მისი გამოყენება am შემთხვევაში უკვე ინდუსტრიულ წარმოებაში. Აი, რა პლუსები აქვს ამ ყველაფერს, ამით რომ დავიწყოთ თქვენთან საუბარი? ბუნებრივი საფუარი ბევრი არსებობს, მათ შორის ლუდის საფუარიც, რომელიც ნუ არ შეიძლება, უბრალოდ ლუდი არ დაელევა და მარტო მთაში დაელევა და ისიც ახალ მოძუღებული. Მაგრამ ამ ბუნებრივ საფუარებში არის კიდევ ღვინის საფუარი, რომელიც თერმოფილური არ არის. Ლუდის საფუარივით ან ქარხნის საფუარივით ეგრეთ წოდებული დანა. Ის იხოცება ესეთი ტიპის საფუარი, ღვინის საფუარი. იხოცება გამოცხობისას, პური როცა წყვება და ასევე დაგროვილ B5 ვიტამინს ტოვებს პურში. Მისი მთავარი სარგებლობა იმაშია, რომ საფუარი არ ხდება ნაწლავებში. განსხვავებით, თქვა, იმპურებისა, რომელიც დღეს ქარხნები აწარმოებენ. Და საფუარი ნაწლავებში ეს ტრაგედია ადამიანისთვის, ანუ არ კლავს, მაგრამ ტანჯავს, დიდხანს ცოცხლობს, ვიწვევს უამრავ დაავადებებს, ეს იქნება სიმსივნე, უშვილობა სხვა შორის ქალებში განსაკუთრებით, შარდსასქესო სისტემების პრობლემები, მერე უკვე ფილტვების პრობლემები და ასე შემდეგ. Ასევე უარყოფითად მოქმედებს ცნობიერებაზე და ფსიქიკაზე, რა თქმა უნდა, ნაწლავები როცა ესე დღეშია, საფუარი როცა გადაზიდოთ. Კი ბატონო, საინტერესოა, მე ცოტა შევშინდი ამ თქვენი, ასე ვთქვათ, პირველი პასუხის შემდეგ, მაგრამ თუ ასეთი მნიშვნელოვანია და ბუნებრივია მნიშვნელოვანია, ხო, რომ ეს პროდუქტი იყოს სასარგებლო, არა უბრალოდ არასაზიანო, არამედ თან სასარგებლო და მარგებელიც, ხო? რატომ არ გადადიან, ვთქვათ, ინდუსტრიული მწარმოებლები ბუნებრივი საფუარის გამოყენებაზე, იმიტომ რომ ისინი, როგორც თქვენ ახსენეთ, ძირითადად თერმოფილურ, ეგრეთ წოდებულ ქარხნის საფუარს მემკვიდრეობა. ეს არის მემკვიდრეობა, ნაციონალებიდან მოყოლებული მემკვიდრეობა, როცა ბენდუკიძემ ერთხელის მოსმით, ერთი იმით ბრძანებით მოსპო ყველანაირი კონტროლი ყველაფერზე. განსაკუთრებით ისეთ დარგებს დაეთყო, როგორც უსაფრთხოება და პური. ეს პური, ზოგადად საკვები და კუთრებით, პური არის უსაფრთხოების საკითხი. და ეს მემკვიდრეობა, რა ვიცი, აბა რას მიკეთებს მთავრობა, ნაციონალებს ებრძვის, რომ გაიმარჯვოს პარლამენტში, მეტი გაიყვანოს და მოდით ნაციონალებს კი არ ებრძოლოთ მარტო, ნაციონალ, ესე ვთქვა, ვებრძოლოთ მათ მავნებლურ, ესე ვთქვა, ნაბიჯებს და მავნებლურ კანონები დავაბრუნოთ. კი ბატონო, აი ეკონომიკური ასპექტი რო შევაფასოთ ამ შემთხვევაში, ხო? თერმოფილური საფუარის გამოყენება უფრო ძვირი უჯდება მწარმოებელს, უფრო იაფი. თვითონ საფუარი ძვირი არ იქნება, არაფერი ისეთი. აქ პრობლემა იმაშია, რომ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ნორმალური საფუარი, ღვინის საფუარი არ გააფუებს უხარისხო ფქვილს. ეხლა რაც ფქვილია, ვაი, რომ ნახოს ადამიანმა, იქ რაღაცა ვიტამინები ყრია, რომ ის რაღაც კანის დაავადებები არ გამოიწვიოს ამ რაღაც უცნაურმა კონსისტენციამ, რომელსაც ატომღაც ფქვილს ეძახიან. ეს ფქვილი არ არის, რისგანაც ეხლა წყვება პური. ანუ აქ კომპლექსური კომპლექსურ პრობლემასთან გვაქვს, ხო, ალბათ საქმე? არა, ინფექციური არა, იმდენად უხარისხოა და იმდენად არ შეიცავს მიკროელემენტებს, იმდენად არ შეიცავს ვიტამინებს, რომ ნუ აი დეფიციტი იქნება B-ჯგუფის ვიტამინების განსაკუთრებით. და თუ გახსოვთ თავიდან რო შემოვიდა ფქვილი 90-იან წლებში, ადამიანებს კანის დაავადებები რო დაეწყოთ, ხო? აი ეს იყო იმის გამო, რომ ახლა მწარ პელაგრა არ იყო, მაგრამ მსგავსი დაავადება დაეწყო ტოტალურად საქართველოში და რატომღაც თურქულ მუნაც მონაცვლა მაშინ მთავრობამ და სასწრაფო წესით იმ რაღაც რჩეულიშვილის ფქვილებს შეეძახოდა, ხო?
იმ ქულებში დაიწყეს რაღაც ვიტამინების დამატება, რომ აი ეს კანის დაავადებები და წარმოიდგინეთ კანზე ეს რო ხდება, შიგნით რა ხდება, რომ აი ეს გარეგნულად არ გამოიხატოს. როცა ჩვენ ხმარობ ნორმალურ საფუარს, საჭიროა ნორმალური ფქვილი, ნორმალური ხორბალი, რომელიც კახელებს უუპებართ, იმიტომ რომ ღირს ლარზე მეტი. Კი ბატონო, ეს კომპლექსური პრობლემა გასაგებია და ძალიან საინტერესოა თქვენი პასუხი. მოდით ბოლოსკენ პლატფორმა გემოვანის მნიშვნელობა რო შევაფასოთ, იმიტომ რომ პლატფორმა არა მარტო პურფუნთუშეულის მწარმოებლებს, არამედ ხორცის და სხვა პროდუქტების, ასევე ვთქვათ, არა საკვე პროდუქტების მწარმოებლებს აერთიანებს, ვინც ჯანსაღდა სასარგებლო პროდუქციას ქმნის, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად აქვს ამ პლატფორმას განვითარების პერსპექტივა და რა ტიპის ბიზნესები შეიძლება გააერთიანოს მან? ისე მთავრობას უნდა მოუთხოვოთ მასპექტრომეტრიის უზარმაზარი ლაბორატორიის სრული კომპლექტაციით, ვაჩუკეს ნორვეგიელებმა. Ну ახლა გვარსახელს არ დავასახელებ, ვის დიდი წვლილი, მადლობა იმ ქალბატონს, რომელმაც ეს ესე ვთქვათ დაგვეხმარა ამაში და სამი წელიწადი ეს დევს, ხო? და ეს მუშკეტერები თუ რას ეძახოდნენ ამას? CDC-ის ისინი მესვეურები არ ამუშავეს, გაუშვეს, ხო, ეს მთავარი CDC-ის. და რა ხდება? ისევ არ მუშაობს ეს ლაბორატორია და სანამ ეს მასპექტრომეტრიის ლაბორატორია არ ამუშავდება, რომელიც გვაჩუქეს და ფულსიხთიან ტრენინგისთვის და ასე შემდეგ, მანამდე აბსოლუტური ესე ვთქვათ პროფანაცია და ფიქცია იქნება კონტროლი საკვები პროდუქტების. ანუ არანაირი პერსპექტივა არც გემოვანის ბრენდს, არც თქვათ მე ძალიან მინდა ჩემი ბრენდი დავაარსო, ჯაბა ექიმი გირჩევთ, რომ აი შევამოწმო ის პროდუქტები, რა შეიძლება, ვარგა, არ ვარგა, ესე ვთქვათ, ხო? ძალიან მინდა, მაგრამ აზრი არ აქვს ამ წამოწებებს, სანამ სხვა შეუძლია ნებისმიერ არ დაცვ, რომ ეს იქნება მაკონტროლებელი. იმ სიტუაციაში სადაც სახელმწიფო არ ზრუნავს მოსახლეობის უსიშროებაზე, უსაფრთხოებაზე, ჩვენ თვითონ ხალხმა უნდა ვიზრუნოთ საკუთარ უსაფრთხოებაზე, მაგრამ აზრი არ ექნება, შედეგი არ ექნება, სანამ ეს მასპექტრომეტრიის ნაჩუქარი მილიონები როგორც დოლარებში ეს არ აქვს ლაბორატორია არ ამუშავდება. დიდი მადლობა ბატონო ჯაბა. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, იმედია კვლავ გვექნება საშუალება, რომ ვილაპარაკოთ ჯანსაღ წარმოებაზე. მე კი შეგახსენებთ, რომ პლატფორმა და რუბრიკა გემოვანის ფარგლებში ჩვენი სტუმარი იყო ექიმი ჯაბა ტყემალაძე.